და სამი ის დარჩენა რა თქმა უნდა გამიხარდება და კერდა წასვლა ძალიან მიწყინება. დღესა გაგდება კი. ასე რომ ესე თემებში ვარ. ეს მაზანა ღერსი იყო რო დასვეს. არ ვიცი ეს თქვენ მითხარით ხალხო მაზანა ღერსი იყო. ანუ ვინ იქნებოდა ღირსი რო დამჭდარიყო? ესე თუ მიუდგებით საკითხს, მაშინ არც არავინა რა ღირსი, არც დაჭდომის, არც გაგდების და არა. ესა არაფრის ხო? არ ვიცი მეც რო დამჭდარიყავი, მე მივიღებდი სამართლიანად, იმიტომ რომ თამაშია და ესე ხდება ხოლმე. გოგო, პატას კადრები რო არ გავუშვეს? რა პატას კადრები არ გავუშვეს? ის კონფლიქტები. რატო? ხო და მაგას ვეხმობდები პროდიუსერს. ვაიმე მადლობა. რუსთავი იორელები იყვნენ, ნინი ძალიან კონფლიქტურია. ნინი არის აქვს ძალიან თავისებური ხასიათი. ნუ ახლა მე თუ შემიძლია კონფლიქტები მოვაგვაროს დიპლომატიურად და სიმშვიდით, ვიღაცებს არ შეუძლია, იმიტომ რომ ესეთი დაძაბული სიტუაციაა და ხშირი პროვოკაციები, რომ ვიღაცები ვერ უძლებენ ამ ყველაფერს. ანი უნდა დამჭდარიყო ან ნინის თუნდაც, რატო ნინი და რატო ანი? მაშინ ესე დაგისვავთ კითხოს. ლაივი რომელზე არ ვიცი, 11 საათზეა ლაივი. გოგოები მომდივართ 5 საათზე ხოლმე, მაკიაჟი და თმას დრო შეჭirdება. ალამაზი ხარ, მადლობა. აი, ესო დღეს ალომე მოვა ლაივზე უშხან. ნიკომ როგორც გითხრა, მოვა. ოპატამ რა გითხრა, გუშინ ლაივზე ვერ უყურე. ეს კადრები არ არის გაშვებული. ამოჭრეს ხალხო. ნუ და შესაბამისად, ნახოთ რვი. მართალი გითხრა, ძალიან გაბროზებული ვარ. იმიტომ რომ ახლა კლოუნის პოზიციაში მე გამოვდივარ, იმიტომ რომ ანუ ლაივზე ვთქვი რომ ნაწყენი ვარ და რა გააჟღერა შეურაცხყოფილი სიტყვები ჩემთან მიმართებაში და ეს კადრები უცებ არიჭრევა. ანუ რა ფუნქცია მაქვს მაშინ მე პროექტზე? თუ პროექტში თუ რაღაცას ვამბობ და არ გავა. ხო? ხო მართალი ვარ. მე თვითონ არ გავაჟღერებ კადრები, გავიდეს და თქვენ გამოიტანეთ დასკვნა. ეს ხუმრობა იყო თუ შეურაცხყოფა? მე თქვენი აზრი მაინტერესებს. და მაიცეს საათ ხარ მოიც. დაშევი. რა ვიცი, ცოტა გაბრაზებული ვარ. მე გეტყვი. აი გეწავა. გავარდება ვექტორი, ხალხი ეს რჩეული იქნება. მაზანა პროექტს სალომე დატოვებს. ძალიან ბანძი სეზონია. ნუ იქნება, აბა ნახევარზე მეტი არ გადის და არ ვიცი. კესა სიმ კარგი გადაწყვეტილება მიიღნეთ ასალმ გავარდეს. პატა მაგარი კაციო. ესე ჩანს. და ესე დამონტაჟეს. აუ ზუსტად არაფერი არ გადის, სერიალს ვუყურებ, გონია. ოკეი. შენ ჩემი აზრს პატა შენში ხედავს მომავალ ძლიერ ლიდერს. არ ვიცი რას ხედავს და რა პრობლემა აქვს ჩემთან, მაგრამ პასიური აგრესიული დამოკიდებულებას რომ აღმშხოვნეს პირველივე დღიდან ეს ფაქტია. და იუმორით შეურაცხყოფებს რომ აყენებ და ეს პირველივე ლაივზე გავუშხერე რომ შენ არ გაკუფლებ ესე მესაუბრომ და ხასა საზღვრები დაუწესე რომ სადამდე შეეძლო ჩემთან კომუნიკაცია და როგორ უნდა ესაუბრო, მაგრამ არ ითვალისწინებს, იმიტომ რომ რატომ გასწვლის რომ ყველასთან ყოველთვის მართალია და ყოველთვის შეუძლია განსაკუთრებით ქალებს უთხრას რასაც ფიქრობს. უტაქტო ადამიანებს ვერ ვიტან მე.
ჩემი ასეთ მაზანას გოგოები ძალიან ახადავენ შენ აზრით. მე არ ფიქრობ, რომ ვინმე ახადავებს თუ რაღაცის მორჩენა და შეწყვეტა უნდა ურთიერთობის თუ მეგობრული ურთიერთობის გოგოებთან, მაშინ იმ გოგოებთან არ ეკნევა. ძირითადად ვისთანაც არის იმას იმისგან იღებს ხოლმე, რა ვიცი, ყველა დარტყმას და თუ არ მოსწოს გაერიდოს ახლა რამდენი მეგობარი და რამდენი კეთილის მსურველი ყავს თვითონ პროექტში და ანუ ვინმე რამეს აძალებს. არავინ არ ამ პატამ შენი манипуляция ვერ მოახერხა და იმიტომ იქცევა ალბათ. Ну, ახლა მე რომ მარტივი ადამიანი არ ვარ, ეს ალბათ. არ ვიცი, რამდენად ჩანს. მე ჩემი ძალიან პრინციპული ვარ ზოგადად. აი ეს პირდაპირ მეგობრული ურთიერთობა არც ერთ მონაწილეებთან არ მაქვს, მაგრამ ცუდი ურთიერთობაც არ მაქვს მონაწილეებთან. ძალიან ნეიტრალური ვარ. და ჩემ პოზიცია ყველასთან დაკავშირებით მაქვს უბრალოდ ამ პოზიციას საკმაოდ არგუმენტირებულად, ლოგიკურად ვამბობ ხოლმე. და პატას არ მოსწონს რო ზოგადად თუნდაც ის ფაქტი რომ მის იუმორს, რას ქვია, ჩემი იუმორს ვერ იყო. რას ქვია, ვერ გაიგე, რა გითხრა, რას ქვია, რა ვალდებული ვარ ამე გავიგო. რა ვალდებული ვარ შენ ხუმრობა მომეწონოს, ხო არ მაქვს არავის ამ მევალდებულება. ხო და რადგან პროექტმა წამოჭრა, იმიტომ რომ შეიცავდა სიძულის ენას, მე მოვითხოვ დღეს კადრებს. სხვა შემთხვევაში მე აღარ ხვდები რა ფუნქცია მაქვს, ან რა შოუში ვარ. თუ რეალითია, იყოს რეალითი. მართალი ხარ. კადრები თუ არ გაუშვეს, რა პატას ბრალი. მე არ ვამბობ, რომ პატას ბრალია, პროექტზე ვარ გაბრაზებული, თქო. ხუმრობასა და შეურაცხყოფას შორის დიდი განსხვავებაა. გეთანხმები, მე და დღეს გავა კადრები. მეც ამის იმედი მაქვს, არ ვიცი, ახლა ველოდები, არავინ არ ამოსულ. ჯერჯერობით გავარკვევ ამ საკითხს და მე გადავწყვეტ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში მე ვერ ხვდები საერთოდ რას ვაკეთებ, თუ ჩემი პოზიციონირება არ დაფიქსირდება, თუ შეურაცხყოფა რაც ჩემს მისამართით გააშხერეს, არაჩვენეს, მაშინ რა რეალითი ეს არის? ეს საუკეთესო ხარ. ანუ რისი მაგალითი ვიქნები მე მაშინ? არიან ადამიანები, ვისაც მოსწონს ჩემი მშვიდი პოზიციები. მე რა რო აგრესიული არ ვარ და სიძულვილის ენას არ ვიყენებ. ეს იმას ხარ ნიშნავს, რომ ვიღაცაზე სუსტი ვარ. გაცილებით ძლიერი ხარ მაშინ, როდესაც სიმშვიდეს ინარჩუნებ ქაოსში. გაცილებით ძლიერი ხარ, ხო? ხო და მე მინდა ხალხმა დაინახოს როგორ ვართმევ სტრეს თავს, როგორ პასუხობ შეურაცხყოფას. იქნებ ვიღაცას მაგალითს ვაძლევ. ხო? პატა უზრდელი ტიპი არა და ზოგადად ისე რატო გერჩეს, არ ვიცი, ეს მისი პასიური აგრესიული დამოკიდებულება ჩემდამე. მე პირველივე კვირიდან შევამჩნიე. კი გვინდა მეტი კესო შოუში. იმენა საბანძეთი კესო. მოდი ახლა კიდე კესო ვიდი. სექსო. დღეს არ გავარა, მგონი უფრო უშავ, რადგან დღეს ფართია. დღეს ფართი არ არის, მეგობრებო, დღეს არის ლაივი. შენი აზრით არ უნდა იყო მაგ პროექტში. თუ ესე გააგრძელებს და ამომიჭრეს შენ ინტერვიუებს 99%, ახლა რა აზრი აქვს ჩემი იმყოფნას? ხო, თუ ვერ დავაფიქსირე ჩემი პოზიციები და თუ არ მოახდინე ჩემ თავის პრეზენტაცია თქვენთან სწორედ, ეხლა პირველ სეზონში როგორც ვიყავი, ის გააკეთეს რა ნარატივის ჩემს გარშემო შექმნეს, თითქოს სულელი ქერა ქალი ვარ. ამის უფლებას არ მივცემ, ეხლა იუმორით მესმის, გართობაც მესმის, მაგრამ როცა შეურაცხყოფას მაყენებენ, მე პასუხი უნდა გავცე ყველას და ეს პასუხები ხალხმა უნდა მოისმინოს. ეხლა რისთვის ვარ რეალიტიში? ხო, აი მართალია, საერთოდ არ ჩანხარო.
ანიზე ჭორი რო გავრცელდა ემხრობი ამ ჭორს. რა ჭორი გავრცელდაბა? ამიშოზე ფარუ ულავაშოში თუ ნახე იქ ასაკენი ხალი მიშოს ყოფილ საშინელო ყובה უყურე. მიშოსთან მიშო ისაუბრა ამ საკითხზე და თქვა რომ სიმართლეს არ შეესაბამება იმ ქალბატონის თქმას, ჩემი საქმეა რა მათი პირადია და რაც უნდა უქნეთ, მე არ ვერავი. და მისი პირადია და ვფიქრობ რომ არ ვიცი. ვისკე ხარკესო. სამი ვისკე, მოდი ასე პირდაპირ გეტყვით, ასე კონკრეტული ისეთი ის არ მყავს. არ გულს შემატკივრობ ეს ერთს კონკრეტულ სამივეს და ძალიან დადებითი დამოკიდებულება მაქვს და წარმატებას უსურვებ სამივეს. Prime House-ი დიღობშია. შენი აზრით SMS ლიდერი ვინ იქნება? აბა თქვენი აზრი მაინტერესებს SMS ლიდერი ვინ იქნება? უშხვანები მალე გავშვით ეს ძალიან დამპლურად თამაშსალსი ითამაშასალ. ანუ თქვენ არ მოგწონთ რომ აზანა დასვა სალსი მოუცეიდერების კამსა და ვინ მოგეწონებათ, ანუ მე მაინტერესებს თქვენი აზრი, თორე ახლა ჩემთვის სამართლიანი ესა პირდაპირ არავის დაჯდომა არ იქნებოდა, როგორც მონაწილისთვის ხდებით. ნიკო შემაცხენ, ნინი გამარჯო. ნინი რატო? ნინი რატო? ფარტიზე დამპატიჟე გთხო, მომწერე პირადში ინსტაგრამზე და დაგპატიჟებ. ტიშენ არ გიშვებენ და რატო არ და ბევრ საინტერესო პერსონაჟი ყავდას ხაიძის დროს მხიარული და ასე შემდეგ. მხიარულება ერთია ხალხო და მეორე როდესაც რაღაცა თავს გესხმიან და შენ პასუხობ და თავს იცავ, ესეც ხო უნდა გამოჩნდეს? ესეც ხო უნდა გამოჩნდეს? ერთია მხიარულება და მეორეა კიდე რაღაცა შექმნა რო სტილობენ შენგან სპეციალურად. Ну, ახლა მე ნამდვილად არ შევსულვარ იქ, რომ კლოუნის როლი მოვირგოდა. არ გავიცინებს, როცა არ მეცინება და ასე შემდეგ. მიპასუხე, რა გიპასუხო? სათხა რუსთავი ვერში რო. წანე თვალები მაქვს კი. დავუშვან და გავუშვაშა. შემდეგ like dislike იქნება ძალიან მაგარი. ხო, ანუ ყვინილება. ლაგდება ყველაფერი და ხო არ ვიცი. ეს ანი სადარი ხო? ხა? ანი სადარი? აუ, არ ვიცი, ან ტუალეტში არ ვიცი, ან იქ სტუდიაში ხო არა. პირველად ვუყურებ შენ live-ს და ძალიან კარგი შეგდებული და ერუდირებული გოგო ხარ. მადლობა, მეგობრებო. ალაივზე მაქსიმალურად ილაპარაკე, რაც გადაცემაში არ ჩანს ლაივზე უნდა თქვა. აუცილებლად ვიტყვი, მაგრამ თუ სიტყვის საშუალებას მომცემენ, თორე ახლა მთავარი ესაა, თორე ჯერ ვაპირებ რომ შიგნ გავარკვი, რატო არ გავიდა კადრები. ჯერ ეს გავარკვიო და მერე უკვე იქ უპასუხებ ყველაფერს. ლაივზე მაქსიმალური ილაპარაკე, ხო? ლამაზე ესე ხა. აქ როგორ ჩამოყალიბდი დაბნების გარშე საუბრი, ესე გამონდის დაგასთან ხოლმე, ნუ ნერვიულობ. არ ნერვიულობ საერთოდ დაფასთან, უბრალოდ ისაა, რა ქვია, ერთი ორჯერ იყო შემთხვევა და მეორედ უკვე რო გავედი, უბრალოდ გავიხადავე ვითომ დავიბენით შოუს პონჩი, თორე ერთხელი იყო, იმიტომ რომ შოკირებული ვიყავი დაფაზე, რაც ვნახე. საერთოდ სხვა სპიჩი მქონდა გონებაში მომზადებული, სხვა რაღაცა უნდა მეთქვა. წითელი კაბარომეც მაგ დღესე ვამბობ. თორე დანარჩენზე ახლა დაბნეულობა არ მქონია. ეს ნუ ორი ორი მომწოხა ძალა.
ვერც ვიგის ვიტანო ჩუმჩუმელს დამაფოლოვე. კესო. მოგთმას როგორ შეგუე? უფრო ანუ ქერათ მან სტრესი გამიჩინა ხალხო. ვერ უვლიდი. თმა დამიწვა, დამებუგა, დამიმოკლდა და მოკლე ძალიან ეს მენტალურ იმამდე მივედი ბოლოს. მოიმედე და ვიქთხოვს ასის გადაწყვეტილებას, რას ფიქრობ? თქვენ რას ფიქრობთ, ორი? ჩემთვის ახლა ნებისმიერის დასმა ბოსია და მისი საქმეა ვის დასვავს და შეიძლება ამ საკითხის განხილვა მოხდეს. მე ვფიქრობ, რომ აი ესე ცალსახად ნებისმიერ დაჯდომა არ ექნებოდა სამართლიანი, მაგრამ სალსის ალბათ რაღაცა წენები ქონდა მაზანასთან. ეს შემი სუბიექტური აზრი. და შეიძლება მაგიტო დასვა. პატას მე არ ვიცი თვითონ მე შეურაცხყოფას მომაყენებს და შესაბამისი რეაგირება და მიმხებლობა მექნება მისი როგორც პიროვნების და თუ შეურაცხყოფას მომაყენებს ახლა მე რავალდებული ვარ რომ უხიმო და უცინო რა შემჭერდება ანუ ძალიან კარგი ცხოვრება მაქვს რეალურ ცხოვრება მაქვს ძალიან კარგი აწყობილდა ახლა საერთოდ არაფერს არ უკარგავ პროექტი რო დავტოვო და ახლა რატო უნდა ავიტანო ვინმე შეურაცხყოფა ვერ ხვდები მარის მის ლაივი არის 11 საათზე მეგობრებო. დღესაა გაგდება კი. მართალი ხარ. დღეს კეთილო ადამიანი შეგიძლია დამაფულობო. ნინი აქ არ არის, ნინი გასული არის. ანის ეცებს სავარაუდო. და მაინტერესებს ვის გააგდებენ. დატოვე პროექტი. არა, რუსთავი ვეშო. მარტო ვსირვარ ახლა აქ. შეყვარებული რო გყავს, ისე გყავს, არა. ცხოვრებაც ყოფილი გაქვს ამოტივით ხარ პროექტში. მაგაზე თალკე ვისაუბრებ. მე ვფიქრობ რომ მქონდა ჰეითი უსამართლო და რაღაცა მინდოდა რაღაცა ცოტა სხვა კუთხით მეჩვენებინა ხალხისთვის ჩემი თავი და სხვანაირად მომეხდინა ჩემი თავის პრეზენტაცია რამაც გაამართლა მაქვს ნამდვილად დადებითი ფიდბექი მართლა მომწონს ის შთაბეჭდილებები და ის მესიჯები რასაც მე ყოველდღიურად ვიღებ პირველ სეზონში არ იყო ესე იმიტომ რომ ერთად ნეგატივი იყო ხოლმე და ხო ეს მომწონს მაგრამ თუ თამაშია მაშინ ცოტა სხვა და სხვანაირად წარმომედგინა მართალი გითხრათ მეხუთე სეზონი უკეთეს ფიდბექს იმსავარ და კარგი გოგო ხარ ყველა კომენტარს კითხო ესე მოხიერა კითხო დამაფალო არ მიყარხარ მადლობა ხალხო ვერ დაგაფოლოებს ახლა. პირველ სეზონი გენატრება, არა. წარსულზე თითქმის არასდროს არ ვფიქრობ, მხოლოდ წინ და წინ. არ მენატრება. მაზანას წარმატებები ნამდვილად. ამ სეზონში უფრო კარგად აჩენ თავს. მეც ესე ვფიქრობ, მადლობა. ანი ნიმალე უნდა წავედეს ინდაური გოგოა. ისე გენატრება, რა მენატრება? შენ ვიკისკენ ხარ, არა მე არავის მხარს არ ვარ. კაპანაძე უნდა გავარდეს. გუშინ კი ნახავთ ნაზღაიძე, უი. მადლობა. ნინი სახში. ყველაზე საყვარელი ხარ, მადლობა. ამოიცადე ეს გაკონანები. ფრჩხილების გაკეთებაც კი ვერ მოვასწარი დღეს. ეს ის კამდე რო გადავარდი გახსოვს კი. ვიღაცა წერდებილი ხარ. შეხარჭვიანი.
დედუცი. ისე არ ლაპარაკობთ ამაზე, რომ ეს ძალიან კარგი მონაწილე ერთ-ერთი საუკეთესო დღეს გავარდნა. კი, მადლობა, მადლობა კატერინა. ამ სეზონში მართლა კარგად დაჩენ თავს, მადლობა. სალომე კაპანაძეზე რას ფიქრობ? სალომეზე, ვიკიზე და მაზანაზე ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და საკმაოდ საჭირო მონაწილეები არიან პროექტისთვის. დადებითაც საყვარელი ხარ. მადლობა. მოიცადეთ. დღეს ლაივი. ეს ფერტმა ძალიან გიხდება. მადლობა ეკრანებზე მეც რომ ნახე, ძალიან მომეწონა ამ ფერტმაში. მაგრამ მუქი ყავის ფერი მინდა, ეს რაღაცაც ცოტა სხვა ფერია და სხვა ფერზე მინდა. კაილი ჯენერს რო აქვს. თუ კენდალ ჯენერს დაახლოებით ესე თმის ფერი მინდა. სწორი ადამიანი ხარ და შენი მსახურე მო. მოდერე მამა, არა ბლოკავ ისა. საინტერესოში რას გულისხმობ? საინტერესოში გულისხმობ, რომ ძალიან ინდივიდუალურები არიან, ხალხის ყურადღებას იქცევენ და აი ამას გულისხმობ. გამოკვეთილად ინდივიდუალურები არიან. ადრე მისულ ხარ, ადრე არა, ეს ისა გვაქვს ვალდებულებაა, რომ ადრე აქ ვიყოთ, თორე. თორე. ვიკი გავარდნება წეს და რა იცით ხალხო, რა იცით? კაცი შვილმა არ იცის რა მოხდება. ცოლად გამომყარი. ანუ მას არწლი ინდივიდუალ მასანას ხმის ლიდერი დღეს არის გავარდნა ნატურალ დღეს ლაივია. ჰეი, რა შვები? ჰეი. და ვიცი ლავშო. ყოველას კადრებს რატო არ უშვებთ? არ ვიცი ხალხო. ძალიან ლამაზი პალტო გაცვია, მადლობა. All this რა ლამაზი თვალები გაქვს, მადლობა. ვინ მიყვარს ხალხო? ვინ? კიდე გიყვარს, კიდე გიყვარს და ვინ მიყვარს? მითხართ, ან რა იცი თქვენ მე ვინ მყარებია? საკითხავია ეს არის. ძალიან გააბანძეს ოლსტარი. ქართველი ხარ? დღეს არის გავარდნა, დღეს ლაივია. ანუ თვალები გაქვს იმენა. ვიცინებ შენს თვალებს, ვიცირები რა ქვია, მეყვარს ლამაზი. ზემაქაწყობილი მთელი ჩემი ცხოვრება ამბიციები საიდან ნაზღაიძე, ვინ კიდე დაბრუნდეს ეს კიდე ძალიან მეყვარხა. ვინები არიან აუტსაიდერები? მე მოყავს ბერუაშვილი, ისა და ქართველი რო არ ეგონე, არ ვიცი. მე მგონი შავ თმაში, მუქ თმაში უფრო დავემსგავსე ქართულს. თმას იხვევ დღეს ხო რაღაცა ცოტა გავიშლი და ძალიან ეს casual მექნება თმები, არაფერი ის. კაი ხარ, კაი. მაზანა ხმის ლიდერი, მაზანა. უმეს იჯებთ მაზანას თქვენ? შეიძლება კომენტარები დაწეროთ, მაგრამ მე ხმა ხებს უფრო მეტი ხმა შევიდეს. ესეც ხო არის? კომენტარებში ძალიან ძალიან ბევრი არის ხოლმე შემთხვევები, კომენტარების სუიწერება, ერთი მიმართულებით, ყველას გონია რომ ის იგებს და ბოლოს აღმოჩნდება რომ საერთოდაც არა. ასე რომ ეს თქვენი შემართება ხმებში უნდა გადაზარდოთ, თუ გინათ რომ თქვენმა ფავორიტმა გამოიმარჯოს. I'm house-ში არ ვართ, იმიტომ რომ ახლა ვართ რუსთავიერში და lives velodebit. თმა უნდა გავიკეთო მაგეში, უნდა გავიკეთო, მე გვიან ვიკეთებ მაგეში, იმიტომ რომ ცხიმიანი კანი მაქვს და არ მიჩერდება მაგეში დიდხანს. და სუ შესწორება უნდა, სუ შესწორება და გადავწყვეტეთ ხოლმე, რომ რაღაცა 2 საათი დადრე live-ამდე გავიკეთო ხოლმე. თმა ხერა შეიძლება გაგიფუჭებს.
დღესა გავარდნა. სალსი მანახე და მომიკითხო, სალსი წეღან ჩაიარა. ბავშვებო. და მე ალბათ გაჩვენა, თარ ვიცი, ახლა ალბათ უკვე მაგიაშზე კეთებს. შეკრულით მან მოგიხდებაო ვიკი, მან და ვიკი ჯერ არ მოსულა, თუ არის, არ ვიცი. არ შემხვედრი. შეკრულით მან მოგიხდებაო. მაზანას ფანებმა შავი გული გასპანეთო. სალსის გადაწყვეტილება მოგეწონაო? ვფიქრობ, რომ ეს მისი გადაწყვეტილებაა და ჰა? ჯერ არ დამიწყია. იმიტომ რომ ანუ გვიან ვიწყებ. ან ცხიმიანი კანი რომ აქ მალე მშორდება და მითხეს რომ გვიან გაკეთეთ. ლამაზეს ხარ, მაგრამ ქერა უფრო გიხდება. ვარ ხალხო, ქერა თმა არის სტრესი, აი ქერა თმა არის, აი არც ჩანს ახად გამოიყურება, არც არაფერი. შეიძლება მიხდებოდა, მაგრამ რას ვიზავთ ახლა, ეს მირჩევნია. ალბათ როდისმე ქერას დაუბრუნდები, მაგრამ არა ვნარულო თავს კაცო, ზოგს აქვს ესეთი მანევრული საუბარი, ზოგს აქვს ესეთი ინტონაცია და ასე შემდეგ. თორე ახლა ვიღაცა რო ძალიან ასვამი იყო, საერთოდ ფეხს ვერ გაადგა, არ ვიცი, მაგრამ ხო, ეგ არ არის. არ შემხვედრი არც სალომე არც მაზან. ქერას ეს ფერი ჯობია ბევრად, ხო? მიშო გევასება? არა, მიშოსთან ძალიან კარგი მეგობარი. ვიმე, სულ დამავიწყდა მიშო, რა უნდა მოსულიყო? სულ დამავიწყდა. აა, ბიჭები ხო? ბიჭები მოდიან გვიან, იმიტომ რომ არ ჭირდებათ მაკიაჟი. და ჩვენ მოვდივართ 2 საათით გვიან მოდიან. ეხლა გამახსენდა რატო არ არიან ბიჭები. ქერათმა უფრო გიხდებოდა. ნუ რას ვიზავთ, ცხოვრება იცვლება. რთული მასაულელია ხალხო, ქერათ რთული. ძალიან გიხდება, მოგითმა თვალებს უფრო გინათებს. თმები აიწია უფრო მოგიხდება, მე დამცხა უკვე. თმები ავიწიოთ ახლა. შეიძლება. არ დღეს ვიშლით მას. ცოტა ისე მინდა. კომფორტულად მინდა ვიგრძნო თავი. თმას რომ იწევენ ხოლმე ძალიან ბევრ თმისამაკრს მშვებიან, მირჭობენ თავში და მერე მტკივა ხოლმე. ნეტა სალამე გავარდეს, მაგრამ არ მგონია თავს კიდე პროექტი. ნახოთ, ნახო. ძალიან მოგიხდა აწეული, მადლობა. შევრაწყოფები თქვენსკენ. Just in case. მაზანას აუთსაიდერობა უსამართლობა. რატო უსამართლობა? ხალხო, აბაბისი აუთსაიდერობა იქნება და სამართლიანი. შეიძლება ამ კონკრეტულ ადამიანს თავისი პირადი წენა ჰქონდა ამ ადამიანთან და დასვა. და საერთოდ არ ფიქრობდა იმ მომენტში შედეგებზე. ხო, შეიძლება ესეც რომ იფიქროთ. ნაკოლა მოვიდა, ნაკოლა აქ არ არის ჯერ. არ ხარ პრაიმ ჰაუსში? მომესი პლიზ. კაი მეგობრებო, გაკოცე, ცოტა ხანში კიდე შემოვალ. დროებით.